მერებაშვილი არის. არა ბიჭო, დარტყამ ჩემი აზრით და ალბათ კარისკენ გაუშვებს გუნდს როგორც ჩანს. მთელი გუნდი საჯარიმოშია, დარტყმა კარში და შესანიშნავი გოლი! გიორგი არაბიძე! გიორგი არაბიძე, აი ასე უტყამს ჯარიმებს გიორგი არაბიძე, არაერთი მსგავსი გოლი გვინახავს ჩვენ დონეცკის შახტარის მეორე გუნდის შემადგენლობაში გატანილი. ბოლოს გიორგი ძირითად გუნდშიც ათამაშეს და იმ შეხვედრაშიც კარგი იყო, საგოლე პასი გააკეთა. ძალიან ცუდად კი ისე დევისის ნაკრების მეკარე. არ ელოდა, ლევან, ჩემი აზრით არ ელოდა დარტყმას კარის მიმართულებით. ძალიან მახვილი კუთხე იყო და წესით და რიგით უნდა ჩაეწოდებინა აქედან ჩვენს ფეხბურთელ საჯარიმოში, მაგრამ პირდაპირ ცხრიანში გაუშვა ბურთი გიორგი არაბიძე. საქართველოს ნაკრების მთავარი ახალგაზრდა ვარსკვლავი დააწინაურა მან ეროვნული ნაკრები. ვნახოთ მოყვება თუ არა ამას კიდევ გოლები. ასეთ შეხვედრებში ყოველთვის რთულია პირველი გოლის გატანა. ეს მოვახერხეთ, მართალია დაგვიანებით, პირველ ნახევარში ვერ შევძელით მეტოქის კარის აღება. მაგრამ მეორე ტაიმის დასაწყისშივე შეძლეს ჩვენმა ფეხბურთელებმა გატანა. ყოჩაღ გიორგი, ბრავო, ულამაზესი გოლი. შეცდა არაბიძე.